შენ გიყვარს დიდი და გრძელი გემი და მასზე ამდგარი მაღალი ანძა. შენ შეგივიდათ მასში ჭაღარა და გაათავე სიცოცხლე შენი. შენ ზედა ამბობენ არ უდგებაო ოჯახში გული. თვალებს ღაფავდი როცა გიდებდი გაშლილ ჩანთაში ლურჯ თვალა იებს. შენ ზედა ამბობენ პატარა აქვს ხელის თითები. გენაჭერე საყვარელი. კოლეგას, ჩვენს ძმას და მეგობარს, ცუდი რაღაც დაემართა, სენა გადმოვარდა და ეხლა ველოდებით პასუხს, რომ გადარჩა თუ არ გადარჩა მისი ლავიწი. გადაგვირჩა ბეში ტარა, აქ ლავიწი მოტეხილი. სხეული გეხმარება. ესეთი ნაომარი. რომ ისე მოგდე, რომ არ არ იტანე. ეტყობა. არ იდარდო. მე ჯერ ცავი გაქვს დაზმული. ხელოვნება მსხვერპლს მოითხოვს. ხო, იმიტომ რომ აქ დიდი ამბობა. იქ ბიჭო გამოყლები. ეს და ესო, კაროჩე, რა დაგემა გადმოვარდიო, რა გადმოვარდიო ეხა. არა უშავს. არა ვართ ჯერ. არა უშავს. გახართ. აჭა, წინ, წინ, ცენტრი. წინ კაცები. ნანა მოიწვიე აჩას გავუსვამდი. არა უშავს ვიყავთ. მე? ორი, მეტი, მეტი ცეცხლი. აი ნუ ღადავთ. ჯადო ფაფას. მოღალატეა. დიახ. და ღირსია რომ ჩამოახრჩონ. ყველა თუ დაიფიცა, მაინც უნდა ჩამოახრჩონ. დიახ. დიახ. აი სპექტაკლის დღეც დადგა. მეგობრებო, გავემზადეთ, გავიზმანეთ და ერთ საათში უნდა დავიწყოთ სპექტაკლი. აი ამ ორ ტრაკს ხო ხედავთ? ნახეთ რა ტრაკებზე დგანან? მარცხენა გოგრიჭას ტრაკია, მარჯვენა ჯანიკოს. ფასები თქვენ დაადეთ. ეს მინდა რომ აქ იყოს, ოღონდ ბოლომდე. არა ხელი არ გვაქვს, ხო, აი ესე ის იყოს. მოსასმენი დავკიდე იმაზე, მე თვითონ კარგად დავცადეთ და ეს იყოს აქ. რა იყოს კაცო? არა იყოს, შავად შევხებთ, შავად და ჟორა უთხარი რა. რა, ესო დავტოვო? არა, ABC აქ მინდა. ხო, მობილურიც იყოს აქ ვინმე, სიგარეტიც აქვე, რომ საფეთქლე. განდონები რა იცი რა დაგჭირდა. დარჩენილია 4 წუთი. 4 წუთი იქამდე, ვიდრე ახალი ფურცელი გადაიშლება თეატრის ცხოვრებაში, ჩვენ ცხოვრებაში, მსახიობების და ნებისმიერი იმ ადამიანის ცხოვრებაში, ვინც ამ თეატრთან ასე თუ ისე კავშირში არის. დღეს დიდი დღეა. პირველი ზარიც დაირეკა. გოჩა გაიწიე. დავიდა. მოდი ძალიან. ოთონჩი, ჩურა მოდი პირველ დროზე. 1 ალე მოდი! 3. მადლობა, მადლობა. მადლობა, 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 მადლობა დიდი. მადლობა, მადლობა. მადლობა, მადლობა. ესეც დავკეცეთ. პირველი პერფორმანსი. შემდეგი გაჩერება აეროპორტი. აი, ნანატრი ჟამიც წელიწად ნახევარია არ ყოფილვარ აეროპორტში. კაი ქართული იყო. კაი რუსული აქვთ ძალიან აქ, ძალიან კაი რუსული აქვთ გამომცხადებლებს. მოკლედ წელიწად ნახევარი აეროპორტში არ ყოფილვარ. ეხა მივხვდი რომ ბოლოს, როდესაც აეროპორტში ვიყავი, ჩინეთში გავფრინდი. ჩინეთის ვლოგები შეგიძლიათ ნახოთ პლეილისტში. ამ დროს აკეთებენ ხოლმე ამ ნაბოზრობას. აი აქ შეგიძლიათ ნახოთ, მაგრამ მეზარება ამის დასმა და ამიტომ შეგიძლიათ პლეილისტში გადახვიდეთ ვლოგების ქვემოთ და ნუ მაწყვეტინებ ბლად. ჩამოვაქციე და აი ესეთი რაღაცნაირი მანქანით მივყავარ სახლში. ჯერ ეჭირა ტრაფარეტი გიორგი ვარდოსანიძე ყველაზე ლამაზი კაცი სამყაროში ესე ეწერა და მივედი მე ვუთხარი აკლია მანდ კიდე ყველაზე ნიჭიერი, ყველაზე თქო და ო სორი სორიო და წამომიყვანა ამ რაღაცნაირ ხეში ამოვლებულ მანქანაში და საათს შეხედეთ რა დედამოტყნული საათია. და ჭაღი. აი, ეხლა ეს მე დამაბრუნებს 90-იანების სამზარეულოში, სადაც ესე ნაბოზრები რო ეგიდა, ესე რო შედიხარ სახით და ოდნავ ლამაზო კაცო. ოდნავ ლამაზო. ოდნავ ლამაზო. ჟურნალისტ ყდაზე ჟურნალისტ ყდისთვის რო ძინავს, შეხედე, ეგეთი ფოტო არ ხო იცი ავეჯის სახლებზე რო ავეჯის სახლის რეკლამებში რო არის ხო. როგორ იღვიძებს ახლა დისნეის პერსონაჟივით. იმა გაიღვიძე, მიდი, მუსიკა და არის სამოტივაციო მინდა რამე სამოტივაციო. მაშველი, თავად საშველი. კაცი იღჩობა. იღჩობა, ვინმე მუშველებს.უშველეთ ვინმე. მაშველი რო ხარ. კაცი იღჩობა, კაცი, ვინმე მუშველეთ. ვინმე მცურვა ვინც იცით. მუშველეთ თხოვ. I'll find you keyboard Charles and I destroy you because it is my sea. It is Indoeti Ocean. ძალიან კაია, ესთეტიური ვარ. ჩემს თქვათ არ დაამიძახა. არა! აქ გათხრებზე ვიყავით ადრე რა ჩამოსული და სადღაც იქით ერთ 300 მეტრში ის ვიპოვეთ. ჯინის ლამპა რა და გაუსვი ხელი დამესვა რა თურმე პროსტა უნდა გაგეღო და გაიღებოდა და გამოვიდა რა და სტრანი ჯინი იყო, ანუ არჩიე ორი ოფცია მაქვო მარტო რა. კაროჩე ფენომენალური მეხსიერება გინდა ქონდესო თუ გიგანტურიო რა. გიგანტური რა? ხო. რომელი ერჩიე? არ მახსოვს. ალფრედ ალანია, რომლის სახელობისაც არის ალანია და ვის გარშემოც აშენდა ალანია. ჩვენს უკან განისვენებს. კამერას გთხოვთ დავაფიქსიროთ ჩუმად. უნიკალური კაცია ალფრედ ალანია, იმიტომ რომ დედამისმა და მამამისმა ჯერ კიდე ჩასახვამდე თქვეს მასზე უარი, მაგრამ ის გადარჩა. ის გადარჩა და მისი სახელობის ქალაქიც კი დააარსეს. იცნობდე და გიყვარდეთ ალფრედ ალანია. ეხა გავიღვიძეთ და ნახე სად გავიღვიძეთ ხალხო. იოსეფა მინდა რომ კამერა ააწვო.. გამომყევი, არ ვიცი აქ რა ხდება, რატო იკრიბება ეს ხალხი, რაღაცა ხდება. შეეკითხე, კითხე. რა ხდება მეგობრებო? რამე ხდება? რაღაცა დაბნეული მეჩვენებით ყველანი, რატომ? რას უყურებთ? აი რატო არიან შეკრებილნი, რა კარგად დრიფტაობს, არა? მიდი შეეკითხე რა. ვაუ! ვაუ, ძალიან საინტერესო დრიფტაობს. ნინო! ჩამადი! გახეთქი ეგ გახეთქი. ამ პატარა სივრცეში ამდენი ამ პატარა სივრცეში პროსტა ამდენი ინფლუენსერი. ფალმა გაგაძლიეროთ და რა ვიცი და სად მომიყვანე მოყევი ეხა რა უკვე დაიდო ალბათ ეგ ვიდეო მაგრამ როდის დებ? ეს ვიდეო დაიდება იდეაში სამშაბათს. მე უფრო გასწრებ ანუ. ანუ შენ უფრო გასწრებ. მოყევი რაში გაბრიე? გადაცემას დავარქვით. რა? რჩეული? ხო. ხო, რჩეული დავარქვით. და შიგთავსი რა არის? შიგთავსი არის ის, რომ ერთი გოგო შემოდის, სხდება აქით. ერთი გოგო სხდება, კაი აქ. ქართული გესწავლა, ინგლისური ბიჭები ჯდებიან, ექვსი ბიჭები ჯდებიან აქ. ხო, ექვსი ბიჭი ჯდება მან. ხო, იქ გოგო სხდება, აქ ბიჭები ჯდებიან. პლუს 18-ია კონტენტი? არა, არც ისე. არა. ძალიან დერსკი ფრაზა ისმის ხოლმე, ქალი სად არის, ქალი სად არის? ქალი სადაა, ქალი? ქალი სად არის? ქალი სად არის? ეგ ქალი 18 წლის ულამაზესი ამის დილის მადლი ჯერ და 9 ნახევარია. მე და კადრს მიღმა ეყოვება გოგო ზევაშვილი. შენ ბავშვი უნდათ ხო და გადავწყვიტეთ. ეხა არ გადაგვიწყვეტია გუშინ წინ გადავწყვიტეთ სათევზაოდ სადმე წავიდეთო და თან ცოტა გვეზარებოდა და გავაძრე ესეთი ადგილი ქვია ფიშ არეა. სადღაც არის ლილოსკენ, თუ არ ვცდები, აი ეხა მივდივარ, აი ნავიგატორი მიჩვენებს 14 კილომეტრს. ხო და თან არის აუზი და რაღაცა ისეთი რესტორანი საყვარელი და თან მithევზავებთ და რავი, ვნახოთ, მთელი დღე მინდა რომ მანდ გავატარო. წეიღალე ეხა. ბიჭო, კაი დიდ წესიერად პაპს ნუ აბრაზებ. პაპს ნუ აბრაზებ. რა გეგონა შეგაიძვერა, რა გეგონა, რომ როდემდე ირბენდი ძმაო, როდემდე ირბენდი. აქ დიდი რიბაკია ძმაო ჩამოსული. ეს მე რამდენია? ეს არის 22. იდეაში კოცნიან ხოლმე, მოდი არ ვეზასავები, პირდაპირ გავუშვებ. მაგრად გაასწორა მართლა. და როგორც ეხა დავიჭირეთ, ბევრი არ უწვალია, ერთი ორი ფოტო მაჩუქა და ეხა გავუშვათ რა. ჩაყო კამერა რო ჩავდებ? არ ჩაყო კამერაც. ჩაყოფ რა. მომიკითხე ყველანი და უცხარი მოვიდნენ ხოლმე. წადი. წადი. კაროჩე ძალიან დერსკი ადგილია, ისე გამისწორდა რომ. რო? რო რა ვიცი. რო? და საზამთროს ფრეში დავლი. ნუ უნახავ მარა ნახავ. გამაკი ჩემია, არა ეს სკამია ჩემი. ნაკ, მოდი ეს სადმე დავაბინაოთ. ერთი ხო დავიჭირეთ, ეხა კიდეა დასაჭერი. აქ უფრო დიდებია. ჩემი აზრით ეს ქიქინი მომწონს. კიდე ვინმე უნდა არსებობდეს რომ მოდიოდეს და აი იაპონიაში რო ხარ მაშ ტენია ხო იცი პროფესია რო არის მატარებლებში. აქ უნდა იყოს გამქანავები. ეს. ქასან, ქას. თევზი სადაა ხელცარელი რომ მოდიხარ? თევზი ვაკოცე გავუშვ ყველა ვნახეთ. ეხა აუზის დროა რა. ფანტასტიკური დღის, ანუ თევზაობებით, ბასეინებით, კოქტეილებით, ყველაფრის ფინალი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ჭამა ფანტასტიურად, ხო და მენიუს ჩავხედე და რაც კი თევზის ვერ ვიცანი, ანუ დასახელებები და რაღაცეები ყველაფერი მოიტანეს და ყველაზე მაგარი და სტრანი გითხრათ რა არის, ტყლაპის სალათი გსმენიათ რამე? აი ეს არის ტყლაპის სალათი. გემოებზე ჯერ ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ფრეშებს ველოდები, საოცარი საზამთროს და ნესვის ფრეში აქვს, ანუ მართლა არ ნახულობ. ეს არის, როგორც მითხრეს, კალმახი ფხაგამოცლილი ალუბლის სოუსში. ეს არის ქინძმარი, ხო თუ არ ვცდები, ქინძმარი არის ორაგული, კობრი, ბოდიში, ეს არის კობრი, ეს არის კობრის შემწვარი, ეს არის ტრადიციული ჯიგარი. ეხლა ხო იცი რომ ტრადიციული ჯიგარი უნდა სუფრაზე ფიგურირებდეს, წვადი. კაროჩე, თევზის მოყვარულებო, მართლა სამოთხი არის. ექვსი რაუნდი ჩავაძაღლეთ. ეხა ბინტებს ამ ავიხსნი. და 10 წუთი სახტუნავი. კაროჩე, ეს იყო 4 წუთი პლანკა. 4 წუთი პლანკის მერე ეხა დავაი დავცხოთ პრესები. მივემგზავრებით სურამში. ძალიან დერსკი კოტეჯი ვნახე რა, კოტეჯი კი არა, რაღაცა სასტუმროს პონტი არის. აუზი, ამბავი ტყეშია, 4 კოტეჯი დგას, წესით გაგვისწორდება. ხორცი მინდა რომ ვსჯამო. მადლობა. მიხედე იმას, მიხედე. აბა. ესე დგები. და ნახე, ანუ ეს არის კადრი რა. უნდა დააჭირო და აუშვა. მინდა რომ გუგაზე გაჩერდე რა, იმინდა სახეში სთხილიშე კამერა და ისე გაჩერდე. მე მინდა კრევეტის სალათი. სურამულად. ხვდებით ხო ამ კაცს რა დაედება დაახლოებით 1000 ვარიაცია მომივიდა კრევეტების სალათზე, ესე რომ მე მინდა სურამული ცხენის ხორცის. კაროჩე, წყალბურთის ნაკრებში რო ვიყავი? უკვე მაგრად იტყუება. ძველში არ ყოფილა. აი იმენა არ ყოფილა არც ერთ ნაკრებში. გააგრძელე. წყალბურთის ნაკრებში რო ვიყავი? ისევ იტყუება. მაშინ იყო ჩვენთან ტრენერი ზაზა რა. ხო. და გვასწავლიდა ცურვას, კაროჩე, ყველაზე მეტად წყალი ქონდა თავში? ყველაზე მეტად ავითვისე მე. დავაი. წეღან გუგა გვიყვებოდა, რომ ვინ? ადრე ვინ ერთი წამი შემიძლია. გუგა ვინ? აქ გუგა არ არის, რო იცოდეთ ანუ. გუგა აქ არავინ არ არის. თავიდან. შანსი ნოლი და აქ ეგეთი პოსტპროდაქშენი არ წეღან მეც მეუბნებო, გუგას სახე გამოაჩინეო. გააკონკრეტე გუგა ვინ არის? გოგა ქვია მაგას. ვაფშე გიორგი ქვია მაგრამ. არა და შენზეა აქცენტი. მე სოსოს მეძახის ახლა. არა, აქცენტი. სოსო ნახე აუში როგორ ჩახტა და რაღაცა. აქცენტი არის შენზე და რატო ეხლა საიდან მივხვდი? ეს მე ჩემზე რო დააფიქსირებო კადრს, მერე გუგასთან მიტანე სახლთან ნახლოსო და არა, არ მithქვამს ეგეთი რაღაცა რა არ გითქვამ. ჩემზე ამბობდი გუგა? არა. იმ დაყვიას ჩაგარწყა გუგაო. არ მithქვამს. არ მithქვამს, არ მithქვამსო, გადაღებული მაქვს. 3 2 1. უფალო მაპატიე. ღმერთო მაპატიე, ცოდვები თვალსას. ერთო დავაი. 3 2 1. და არასოდეს არ დაემთხვევა, სხვებს რო ვაჯვავდი, ეხლა ჩემიც არ დაემთხვევა. ეს ის რო კაცი როგორ არის? და ვილა მშვიდობის. წყალი მინდა. გინდა? წყალი. წყალი გინდა? კი ნახე, გაპო вода. ნახე რა მაგარი მაიკა მაქვს განზირვისთვის. მე მგონა ძუძუებს გააძრობდო, მაგრამ მაიკა გააძრო. ვაზიანის იქით არის პოლიგონები და აქ არის გადაღება. ჩემი ჰამერი ჯობია, მაგრამ ნუ ესეც ნორმალურია რა. ეგეთი ნაგლი რო ხარ. გაამო ძმებო. არის საბრძოლო შემართება? Хочешь постреляем? ჩვენ არ მივიწვი ძმა. ბიჭო, მე გზაში გავჩერდი. ხო. და შოკოლადი გადავიზილე. გააძრე ნაწნავი ძმა მას გაფიცებ. ხალხო ამას შეხედეთ. ნაღდია, ანუ ზავადსკოია. ზავადსკო. ძმებში ზავადსკოია. ზავადსკოი? სტოი. 7 წელი, ხო თუ 8? 7 და 3 თვე. ნუ შეიძლება, მაგრამ 8 გახდა მე მგონი ამ ზაფხულს. აზე ხარ? აი ამის პრინციპი რა არის? თოკი რა სადმე რო გაიჩადო. შეაგდეს და ეგ არის. დისკომფორტს არ გიქნი? არა, მიჩვეული ვარ. და როგორ ბან ხოლმე, როგორ რიცხავ თუ რა როგორ არის? ჩვეულებრივად ზემოთ. შიგნით წყალი ძალიან ისეთ არ ჭუჭყიანდება? ეგ ხო დრედია. არა, ხო დრედი. რასაჭუჭყიანება და მაგიდა გატეხა უცებ ჩა. Не, не, там нормально. Позови её. Где? Ко мне. Засранец сюда. Где? Да, да. შენ თუ არ შეხვალ ძახთან კონტაქტში შენთან არ შემოვალ. Еще зови, она тебя не видит, Серёг. ვინ არის ეგ იო? სონია თუ რა არის? აა 6 ათი. აუ რითი დადიხარ გაწიე? ბიჭო, თქვენ რას ქვია? არის ხო? თუ ვინ არის? ხმა არის თუ რაღაცას. რატო ხელში მიჭირავს, ნახე ოფლიანი დგას მე. მე არა. ნახე ოფლი დგას. ნახე ოფლი დგას, ნახე რა უკეთია ჯავშანში არის. ჭადრაკი რა ძმა. ხო გინდოდათ რომ გენახეთ როგორი ლამაზი მეომარი ვარ ჩემო ძვირფასო მაყურებლებო და ნახე. სად გავჩერდით? აია. აია. ერთ წინიდან ნახე ხო, აი გიო იქიდან გვირტყავს მზე ძალიან ცუდად არ ჩანხარ ვაფშე. კონტრასტ? ჩამატრიალდი აბა ერთი. ეს რაღაც წრანად. აბა ერთი შემოტრიალდი რა გავხარ. ხო, მოიცა გავიგზელებ. აბა როგორი ხარ რო ხარ? მე? ხო. ძლეთამძლე რა ინდე. პროსტა ეს როგორ იყო ვერ ვიხსენებ. რემბოს მოერევი ძმაო. რემბოს ძმაო, ისი რას უზავ? თავს ვაცემინებ სასწაულად. თავის თავს თვითონ, შენ არც კი მიხვალ. არა, ჩემ თავს. აა. აი ესე იყო. ნახეთ რა ლამაზიებია. ყველაფერი ნამდვილი და სიყვარული. რას ვაკეთებდით? აა. რას ვაკეთებდით? პოზირებდი. მე ღირსა ჩემი სცენის გადაღება როგორც იქნა. დღეს თქვენთვის ტედი კამშიკობს დაქი! დან დან დრა τα თა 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 თა. მე ღირსა და გიო, როგორი ტემპერატურაა? დამიკიდეს ძმაო. პროსტა მანდ დაჯექიო და იჯექიო. და დაგირეკავთო. წუთში ერთ საათია ეს. მოვლენ ეხლა, აქ იყავ. მიშველეთ! მთელი ჩემი კარიერის მანძილზე ჩემი ყველაზე საყვარელი მომენტი შემოქმედებით პროცესში არის ქათერინგი. ქათერინგის გამო სულს გავყიდე. თუ გემრიელია. არა, სამშობლოს არა. სამშობლოს არა, სული მაინც ისეთი თემაა. ასე რომ ყველას ბედნიერი წუთები დაიწყო. გამოთ ძმებო, გამოთ, დამშეული არტისტები. ბაქაცამ ძალიან დერსკი კომბინაცია გააზრო, მარტო მე მირტყავს მზე. არა, შენ. ჯიგარ, спасибо брат. შეგვიძლია მერაბ. კი. ექშენ! ერთი ვკიდი კიდე და всё. მთელი დღე ავეხვეწები გამასროლინეთ მეთქი და არ მასროლინეს. აუ რომ იარაღი ეგრევე იბრიდება. არ მასროლინეს ჩემი. ეხა წავალ ჩემ ვინჩესტერს ვიღებ, გავტენი 500 მილიონი წვია რომ მაქვს. არა, არა ხალხო. დაუშვებ აქაურობას? პაპა ჩემმა გადაწყვიტა რომ მანქანა გამერეცხოს და გამირეცხა. უთხარი არ გარეცხო მეთქი და მაგინა. წეღან მამა ჩემმა გახედა რომ რას აკეთებო და ისე შეხედა რომ მამა ჩემი გაჭაღარავდა. შესაბამისად ყველანი გავჩუმდით და უფროს კაცს მივენდეთ. რასაც იტყვის პაპა ჩემი, ისე იქნება. იმას იტყვის ყველა. აქ არის უფროსი ეს კაცი. მე ვეუბნები, არ გინდა თქო, მაგრამ რა ესე და იშენობა. ნახე რა გააცკრიალა. იშენობა გადაიყვანა. რა შენობა? ესე გადაიყვანა. აა, ეს შენობა იცანით ჩემო მაყურებლებო, ოდესღაც რო შევედი და ავძვერი, აი ეგ არის. წარწერასა ხედავთ. ეს წყარო არის 1920, თითქმის საუკუნის არის რა. სად ვართ? პატარა ძეგლი. ბაბოს დიდი ბებიას სახლის გვერდზე. კაროჩე, გამოვუყევით და ჩამოვედით. სოფელი ძეგვი გვერდზე არის. და რატო ჩამოვედით, იცი რომ ჩემი დიდი ბებია ახალგაზრდობაში, მე მახსოვს კარგად და იყო მაგარი ოთარაანთქვრივი ბებია გვყავდა, რაც ცხონებული ღმერთმა აცხონოს და იყო გამგებელი თავის დროს ქსნის და ძეგვის ორი სოფლის ცხენით მოძრაობდა, ეგეთ ბებო იყო და აქ იყო სახლი. ბავშვობაში ნუ ხშირად ჩამოვდიოდით ხოლმე და მერე გავყიდეთ რა. და პროსტა მინდა რომ გავიხსენო ერთი 20 წელი გავიდა თუ მეტი არა შევხედო რა. გამასინჯი ერთი, გამასინჯე დაგიგემოვნო. თითქოს მაცივრიდან არის გამოღებული. აბა ერთი შენ გაგიმარჯვებ, შენ. იცი რის გემო აქვს? აი წყლის. მანქანა დავბრიდეთ ხალხო, პროსტა ვერ გადავიღებთ. ისეთი ადგილები გამოვიარეთ. რას გავშეხე? საიდან წამოვედით რა? აა და აი ქსნის ციხეს დაგან. აი ეს არის სოფელი ქსანი იქით რასაც ხედავთ. აი ქსნის ციხეც. ცნობილი ციხე, ქსნის ციხე. ა ბატონო. ქსნის ციხე და ცნობილი ციხე. და მეორე კოლონია უკვე, აი რასაც ხედავთ ეს უკვე კოლონიებია. აი ეს სახლი იყო, აი აქ მაქვს ბავშვობა გატარებული. ჩემი დიდი ბებოს სახლი. ჩემი დიდი ბებიკოს სახლი. არაფერი არ შეცვლილა ეს. დიდად არაფერი არ შეცვლილა. კი ისე. რაღაც მასალა და რაღაცები ვაგეთ. კაკალი. ბიჭო, უფრო დიდი მახსოვდა. ნუ მაშინ პატარები ვიყავი და ეგრე გვეჩვენებოდა. ო, ბაზარი არა, უფრო დიდი მახსოვდა რა. და ალბათ 20 წელი რა მეტი გავიდა. შეიძლება მეტიც გავიდა. კაჩო, ოდესღაც აქ ჩემ დიდ ბებიასთან ერთად დავრბოდი და ვთამაშობდი. ბიჭის არა მგე, ეს არის გოგოს. და როდინდელია ეხა ეს? ეხლა შევკერე. აა, შენ შეკერილია რა, სიზო? შეკერილებია. რა მაგარია შეხე. ჩაიკა უფრო ძველებია ეს პოდოლსკი. ზინგერი იყო ხოლმე სახლში გახსოვს? სახლში იყო ზინგერი. ზინგერები მაქვს. ხო, ზინგერები იყო, აი ანტიკვარი იყო ხოლმე. და აქ ახარ შენი ტოჩკაა შემოგევლე, აქ მუშაობ. ეს კურდღლებიც იყიდება. რაც კორონა დაიწყო, გავიჩინე კურდღლები, ქათმები. ხო. კვერთხი გვაქვს თუ დაგჭირდეთ. ჰა, მეცოდინება შენ და ვედრებით გაგადო. შენ გაიხარე, მეცოდინება. კაი, შინაური ქათმები. ე, კურდღელი ყავთ კაი. აი მოვლა უნდა ამას. ო, აი. კაროჩე, აი ძეგვის გზას თუ გამოცდებით, ძეგვს რო გამოცდებით, ამ ოქრო კაცს ნახავთ. ნახე რა, დესკოვების კერავს, კვერცხი არის, იქ ის არის, კურდღელი არის ძმა. სადღაც არის ზემოთ რო ახვალთო ტყეში, გოგირდებიო და იმედია ჯერ გადავრჩებით ეს ერთი და მერე არ დამიჯდება ეს 8% ეხა უნდა გამოვიზოგო რა. ძალიან დიდი ხანია მოვდივართ. და არ დამთავრდა, ულამაზესი ხეობა, მაგრამ წყალიც გათავდა და ცოტა არ იყოს დავიბრიდეთ. და არ მოჩანს აი გოგირდები და ესეთი მინი გოგირდის ის არის დუში გაკეთებული. ხალხო ძლივს ამოვედით, ანუ აი აღმართი ამოდის როგორ ხეობაში, იცი რომ ახიჯ. ძალიან მაგარი ადგილია კარვით, როცა იცი რომ კარვით მოდიხარ და ეხა ჩვენ ფლოსტებით და იმეებით რო ამოვყევი გასწორა. შედი ჰა დუშში. ო აქ სიმღერას დაგადებ რამეს. ო ლა სა ო. საზიზღარი ბევრი ყლეგეები. ტყეში განმარტოვდნენ რომ დანარჩენი კადრიც მიყვა. ინცესტით დაკავდნენ, არ გადავავე. ო რა ცივია ბიჭო. ო რა კარგია. შეკვეთილში ვარ პირველად და სასტუმრო კოლხი არის. სადაც მაქვს ლუქსი. ნუ ნომერი საკაიფო ყველაფერი. ჯერ გავედი პირველ აივანზე და აი ესეთ სიმწვანეში გავიჩითე რა, ტყეში შესასვლელია და გადავირიე, ისე გამისწორდა. მაგრამ მთავარი ეგ არ არის. გავედი მეორე აივანზე და შეხედეთ რა დამხვდა. ხედი ნახეთ. და ღელვა ნახეთ ხალხო. და აქ როგორი მზის ჩასვლა იქნება ხვდებით ხო დაახლოებით. Nice. ყველაზე მაგრად რა ასწორებს, იცი რომ საქმიდან საქმეზე შესვენება როცა არის, რაღაც რამდენიმე საათი მაქვს ხოლმე და ესეთ სიმწვანეში რო იჩითები, აგერ სასტუმროდან, რავი, აქვე არის რა, 10 მეტრში იწყება. აი ესეთი სიმწვანე. გინდა სიმწვანეში იბოდიალო, იბოდიალე. და იქით ნახეთ რა არის, გინდა ზღვაზე გახვიდე, წადი ზღვაზე. მინდა ზღვაზე, წამო ზღვაზე. კოლხი ჰოტელ. Respect. ეს იცოდით რომ ტალღა რომ მოვა და უკან რო წავა, ანუ ამ ქვიშას თუ ამოიღებთ აი ესე რა, ხელი დაგესვრებათ. კაცი იცით. ამით კონსტანტინეს ეროვნული ვალუტის ინფლაციის ალეგორიის გაკეთება სურდა. გავარკვიე, რომ დედა და მამა და პაპა ჩამოვიდნენ კვარიათ ბათუმ, არა, კვარიათ გონიოს საზღვარზე. და მე და კოსტამ დავძარით სხეულები, ჩავყარეთ კოსტას მანქანაში და ჩამოვედით მამასთან, დედასთან და პაპასთან. როგორც ხვდებით, დედაჩემი, აი. შეიფერო. როგორც ხვდებით, დედაჩემი, კოსტა, მამაჩემი და პაპაჩემი. და აი მამაჩემმა გააშალა რაღაცეები, აი მიყვარს ეს რაღაცა მჟავის ასორტი, რაღაც ვაფშე არ რა, მჟავის ასორტი, აი ეს თხილი მაგრად ასწორებს და სათალი არის. სათალი უშენ გენას კაი სათალი და კაი ლიმონადს მიერთმევენ და შენ რომელში იყავი, დენდროლოგიურში თუ მუსიკალურში? მუსიკალურში დენდროლოგიურში ვერ მივუსწარე დაიკეტა რომელები ხო და მე ეგ დენდროლოგიური ეს არის დენდროლოგიური კარგი თორე. მუსიკალურში არ ხარ დამყოფელი? არენას გვერდზე არის მუსიკალური. არენა დგას მუსიკალურში. ეს უნდა ნახოთ რა მაგარი რამ. 40,000 დავკეცეთ, და შეიძლება უკვე 41-იც დავკეცეთ, მაგარია. ჯიგრები ხართ. გაკოცეთ გულში, ესეთ სტრანი ჩართვები მექნება მხოლოდ. მე ვთქვი ფული დაკეცე, მეთქი ბიჭო 40,000, შენ ნაკლები გონია? მორჩა მეთქი და ყველაფერი. ვერ ხვდებიან რა, ვერ ხვდებიან რომ 40,000 ფულზე ძვირფასი არის აქ. 40,000 რომ მითხრან, ფული გინდა თუ 40,000 გამომწერიო, რა თქმა უნდა. რაც აგძლევს იქით რა თქმა უნდა. ტინგეს გირჩევნია. 40,000 გამომწერი, მე მირჩევნია 40,000 ტუგრიკს. ნამდვილად. კუპონსაც. მამენტ სვეტში არ ვღადაობ, 40,000 ლარსაც მირჩევნია 40,000 გამომწერი. არ ვღადაობ, მაგრამ აი ფუნტ სტერლინგზე ცოტა შევყოყმანდები. იმიტომ რომ მე ხო ვიცი ძალა რა არის. წაგძლევს სული. არ წამძლევს, არა, ეს ჩემი მთელი არმია არის. იმენა ვაზელინი აი ესე მისვია ხო ძმებო? აი ესე მისვია ვაზელინი. ხო დააფასეთ ეს სიტყვები რაც ვთქვი ახლა. ხო და გამოიწერეთ არხი. ვინც ახლა შემთხვევით ხართ შემოსული, დავაი გადასცეთ და გამოიწერეთ. 10 დღის თავზე პირველად გამოვედი ზღვაზე. ზღვაში პირველად ჩავედი. ვაფშე წელს ჩავედი პირველად. მოდი ჩავიფიქრებ რამე კარგს. მაგალითად კოსტა რო გახდეს. ნახე რა ბედნიერია უყურეთ. ვინ ალიო ესაო? ნახე როგორ ძღნერები ტიტივებს. ეს გადაშენებული სელაპების წითელ წიგნში შეტანილი სელაპების ბოლო წარმომადგენელია. ძღრენი ჭამია, ასე ეძახდნენ მას დანიელები. თუმცა შვედეთში მას უბრალოდ თანთალად მოიხსენიებენ. თანთალა უიშვიათესი არსება არის. იგი ნაპირთან მოცურდება, იყურება, იყურება, იყურება და მიდის. ბავშვი ააგდეს და ჩამოაგდეს. ბავშვი ააგდეს და ჩამოაგდეს. ეს ტრადიციული თანთალას მისალმება არის. როდესაც თანთალას ხედავდნენ, ბავშვებს ესროდნენ. მაგარი გოვერი ღამე იყო. რაღა დაგიმალოთ და ესეთი ჰენგოვერი ღამე იყო. კაროჩე ძალიან ძალიან დერს კი გოგო გავიცანი რა. ძალიან დერს კი არ ხო ხვდებით რო გემარიაჟებით, ესე იგი ძალიან დერს კი გოგო გავიცანი. კაროჩე ქართველი არ არის და შემთხვევით გავიცანი რა. ერთი მეორე ამბავი და მშვენიერი საღამო გავატარეთ უნდა. ეხლა ჯოვნად რო გამოვა. ერთ კადრს გადავატარებ რა, რო გაგისწორდებათ, თვალი დატკდება ხო ხვდები? აა? ოკეი გოგო, ნახე რა გულში გინაცვალი. შიგინაცვალი. პროსტა ქართული არ ესმის რა და. წყალი კარგად. ბადახარა. აი, ბადახარა შევიძიოთ. რა ლამაზო. ნახეთ, შეგინაცვალე ბიჭო, რამ დაგხატა ესეთი ლამაზი. მე ხატულა ვინ არის? ყალამმა. ეს ბულვართან ბირჯაობ და ხალხო. ესე გავუარე და მეთქი ეს ზდაროვა, მერეც ზდაროვა თუ რაღაცა. მეთქი ბიჭო ძელა ეშა, მერეც ბამჟუიო მითხრა რა хочешь ко мне в номер подняться? Бомжую. მერეც მეთქი ხო არ გინდა ко мне в номер подняться. Ой, очень, очень хотела, ესე მითხრა, მეთქი давай поднимаемся, ვუთხარი. მე მეკითხება რომ есть что выпить, მე ვუთხარი ვისკი, ვინო. Ой, как хорошо, ой, как хорошо, ესე ამოვიდა და მერე ნუ მოსახდენიც მოხდა რა. რავი, ეხლა რჩებიო იძახის და. კაროჩე მაგარია რა. სადა ვართ? რაო, დავიკარგეთ? აა. კაროჩე ეს ის გოგოა რო გითხარით, ეხლა მე ავაგდეთ კუპა და აწყდა რომ დავაი ხულო პაიდიომ, დავაი ხულო პაიდიომ მეუბნება და ლადნო მე ვუთხარი, წავიდეთ მეთქი, ა ты дорогу знаешь ვეკითხები, ანუ აქ ტიტრებია ახლა ქვემოთ. ხო და კიო და აჰა სადღაც მთებში აჭარის მთებში ვარ დაკარგული გზა Google-ში გადაუხვია ძმამ ვაფშე სხვაგან წავიდა. Ты дорогу знаешь? მაღალმთიან აჭარაში მივდივარ და აღმართის ეშინია. ესე ხო ქართველები ვერ მოვიდოდით აქამდე. ვერც მოვედით, შეიძლება დღე დავაკვირდე ეს. თუ ქართული ცოდნია. რაღაცა კაცის ხმა აქ. так. აი ეს თავგადასავალი როგორ დამთავრდა ნახავთ მალე. თუ ჩავაღწიეთ სადმე, განახებთ. თუ არა და აი ეს პაპსა ბლოგერულ გადასვლას გავაკეთებ. ახლა შემდეგ მომენტს ნახავთ, გადავრჩით თუ არა, აჰა? რა ლამაზ, რა მაქანაა? Audi? ბოდიში, Volkswagen? ტუარეგი. ტუარეგი. ტუარეგი, ანუ ტურებთან მეგობარ. საყვარელი კუსკუსა რესტორანი გავაძრეთ და აჭარული კერძები უნდა გადავიცვათ ზემოდან. მე მაგალითად სინორი უნდა ვსჯამო, ძალიან მიყვარს სინორი. სინორი. სინორი, უგემრიელესობა, ეს კოსტამ გაურია ტრადიციული. ეხლა დავაგემოვნოთ. რა ქვია ოჩანჩქერს? მახუნცეთის ჩანჩქერი. კაროჩე, რამე თანხმოვნები ერთად აზილეთ და რაც დაგრჩებათ ეგ არის. და ლამაზ. Very, very ლამაზ. გამხევა. და რაღაცა ამოვიძეთ და რო ჩაიფრიოს. აა ნახვი. ბიჭო, არ ჩამოჯდე? ნაპირზე არ ჩამოჯდე, ქვები ტყდება. A few moments later. ეხლა ვართ ხულოში. გამოეცა ცოტა. ხულოში რა ხდება? რა ხდება და ულამაზესი ბუნებაა, ულამაზესი ხედებია. ნახე. სოფელი როგორ არის მთებში. კი, ხულო ნამდვილად ლამაზი ყოფილა. კაი ვქენით რო გამოვდიოდით. ვახ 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 ბაყაბარი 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 ბაყაბარი. შუქი უნდა ავანთო. შუქი უნდა ავანთო? ეს მე კარგად უნდა გადავიღო შანსი, არა ბიჭო. კაროჩე დავბრუნდით 9 საათი, 1 საათით გავედით იდეაში სხვაგან და დაგვხვდა 9 საათიანი ტურნე. დავბრუნდით. და აი ესეთი გემრიელობა კოლხი ჰოტელმა ეგრევე წკაპანდა მოგვიწკიპა ტაბაკა, ელარჯი, ხარჩოები, ნამცხრები, სამეფო ხაჭაპურები. ნათქვამია, რომ სამ რაღაცას შეიძლება უყუროს ადამიანმა მარად. პირველი ცეცხლის ალებია. მეორე ზღვის დინება და ტალღები. ხოლო აი მესამე ეს არის როგორ უყურებს ის ჩასვლას გიორგი ვარდოსანიძე. შედევრია. რამდენი თნოლი მოგიგე? ოდი. რამდენი? ოდი. რატო? ოდი. აი მეგობრებო, კაროჩე, შევედი და კარიდან კარში ვითამაშეთ და ფეხზე ნახეთ რა მჭირს. სულ რაღაც ხორცი აღარ მაქვს. ხორცი არა, კანი არ არის. ხორციც გაყვა ძმა. გადი. ძვლად. ძვლად გაყვა. სამაგიეროდ 2-0 მოუგე, გამოვჭედე. გამოვჭედე. გოლეადორი ვარ. გოლეადორი. 2-0 გამოვუღებლათ. ბოლოს დამნებდა, კარგი ესე ტიროდა და გარბოდა. საფეფლეში ჩააგდე შენი ნაწილი. ხორცი, კი. ჩემი ხორცი საფეფლეში გდია. რატო უნდა დაიკარგოს? ვიღაცა შეინახავს და მერე დნმ-ით კლონს გააკეთებს. დაჭირავს. ეს კოსტაა. კოსტა ნამდვილად კარგი ადამიანია. ერუდირებული, განათლებული. მას თავისი თეორია აქვს და სამი ძირითადი არგუმენტი რატომ არის დედამიწა ბრტყელი. კოსტა, გვიამბეთ რატომ არის დედამიწა ბრტყელი? სამი არგუმენტი. პირველი არგუმენტი ის არის, რომ მიდიხარ, არ მთავრდება. ძალიან სერიოზული არგუმენტია. მეორე. მაგრამ სადღაც ხო უნდა დამთავრდეს. დიახ. მეორე, თუ მრგვალია, მაშინ რაზე დგას? ხო. რაღაცაზე ხო უნდა იდგეს. აჰა. ესე. ხო. აბსოლუტურად მისაღები არგუმენტი. მესამე? მესამე ძირითადი არგუმენტი როგორ არის, იცი? ეს თან არგუმენტია, თან არგუმენტი არ არის. იმიტომ რომ როგორც კამიუმ თქვა, ადამიანები იბადებიან და იმავე ადგილზე კვდებიან, მაგრამ მაგალითად ბაბუა ჩემი დაიბადა გიორგიწმინდაში და მოკვდა ქერჩში. ვიღაცა გერმანელმა მოკლა. გაიგე? ტატოს ბაბუა. ხო. თუ გიორგიწმინდაში დაიბადა და ქერჩში მოკვდა. მრგვალი რანაირად.